სტუმარ მასპინძელი. პროლოგი. ღამის წყდიადში ჩაფლული, გამტყენარებული სახითა მოსჩანს ქისტეთის მიდამო სალისკდეების ტახტითა, ბნელ ხევსზე მოჰყევს მდინარე გულამღვრეული ჯავრითა, გადმოხვლიყვნენ მთანისა ხელპირს იბანდნენ წყალზე და ბევრი მამკვდარა მათ მკედზე სისხლს ვერ იხდენენ ტანზე და ძმის მკვლელი სისხლის წყვლია კაცი რამ მოდის გზაზე და გზას ვამბობ თორემ რა გზაა ვიწრო ბილიკი ხევზე და სავალად მეტად ძნელია ფეხსლივს აცილებს ფეხზე და გაღმას ჩანს ქისტი სოფელი არწივის ბუდესავითა გზა ამოარის საცქერლად დიაცის უბესავითა. სოფლის თავზინავს შავნისა დაფიქრებული სახითა ყურს უგდებს არე-მარესა გულლაღობს სანახავითა. სტუმარი ცოტა ხანისა ხვალ სხვაგან წავა აქითა წავა გადივლის გორებსა ქედებსა ყინულიანსა აბნელებს უხილავად ქმნის ქვეყანას ხირულიანსა. თუ მონადირეს ატირებს გზა დაკარგულ საკლდეშია ალაღებს მგელსა და ქურთსა მოარ უც სიბნელეშია.